რამდა გააჩნდეს. ესე იგი, საჭირო არის X კოდ ედიტორი და დაპროგრამების ენა Swift ან Objective-C. Swift არის ახლა დომინანტი ენა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ 2014 წელს დაანონსდა Swift. მისი წინამორბედი პროგრამირების ენა იყო Objective-C და ასე ვთქვათ, უკვე Objective-C-ზე შექმნილი აპლიკაციები ითვლება ძველ კოდად. Da, amis stavla ეხა თუ დამწყები პროგრამისტები ვართ, არ არის ასე თქვა მიზანში ცონილი, იმიტომ რომ ყველაფერი მიდის Swift-ზე და ძალიან, ანუ ეს არის მოთხოვნადი რეალურად, მაგრამ ის რომ Objective-C ცოდნა არის ასე თქვა ნაკლი და არა, ნამდვილად არ ვითამას, იმიტომ რომ ბევრი აპლიკაციაც არის, რომელიც ძველი აგებულია, კომპანიები მუშაობენ ამ აპლიკაციებზე, ავითარებენ, მთლიანად გადაწერასაც არაკეთებენ Swift-ზე, იმიტომ რომ მას შესაბამისი რესურსები და ხარჯები ჭირდება და იმის ცოდნაც ძალიან დიდი პლუსი არის, მაგრამ როგორც ასეთი ამ ეტაპზე დაწყება ჩემი აზრით, ჩემი აზრით კი არა და შეთანხმებული ამაზე მსოფლიო, რომ Swift-ით დაწყება არის ძალიან კარგი. Swift-ს გააჩნია UI kit-ი, ეს არის ასე ვთქვათ framework-ი, რომელიც რაც კი საერთოდ დეტალი არსებობს mobile-ში, ასე ვთქვათ, ხილა კი ტექსტური ჩანაწერი, text field-ები შესავსები, ასე ვთქვათ, რაიმე უნდა შევიყვანოთ მოსაძებნად თუ ასე შემდეგ, ყველაფერი ამის უზრუნველყოფას ახდენს UI kit-ი. 2019 წელს დაანონსა ასევე Apple-მა Swift UI. ეს არის ახალი framework-ი, რომელიც საერთოდ ახალი მიდგომა არის, ასე ვთქვათ, ამ iOS-ის დაპროგრამების სფეროში და ანუ საქმე იმაშია, რომ კარგია, არის ანიმაციებზე, user-ზე ორიენტირებული, კარგი, ანუ გაუმჯობესება, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს მაინც ჯერ ტესტირების რეჟიმში არის და აი მიზერული თუ იქნება, მე არც მეულება, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით საქართველოსი კომპანია, რომელიც ამ ფრეიმვორკზე რაიმე აპლიკაციას უშვებს და საზღვარგარეთაც ვაკანსიებს როცა გადახედავთ, ნახავთ, რომ უბრალოდ ცოდნას არითხოვენ, აი ინტერესი თუ გაგაჩნიათ და ასე შემდეგ, შეიძლება იყოს ჩაითვლება ეს დიდ პლუსად, ამას წერენ და მაგაში გამოცდილება რეალურად ჭვალებში რო თქვა არ არსებობს, იმიტომ რომ დრო ჭირდება თვითონ ენას და ფრეიმვორკს გაიტესტოს და შემდეგ უკვე ასე თქვა დაინერგება ის და ჯერ არის UI kit-ი და კაი ასე თქვა ერთი ხუთი წელი მე პირადად ვარაუდობ რომ იქნება დომინანტი ენა ეს iOS პროგრამირების მხარეს და შემდეგ უკვე როგორც ახლა ჩვენ არ გვეგონოს ნამდვილად, აი ეს მოლოდინი არ მინდა რომ შევიქნათ, რომ რაღაცას აი ვისწავლით ორ კვირაში, სამ კვირაში ვისწავლით რაღაცას და შემდეგ უკვე всё ვიქნებით ანუ iOS დეველოპერი და მე როგორ არ დაგჭირდება სწავლა, ნუ პირობითი დეითები მოვიტანე, ერთ წელიწადში არ მთავრდება ჩვენი სწავლა, შეგუებულები და კეთილგანწყობილები უნდა ვიყოთ იმის მიმართ, რომ სწავლა მიდის. ამაზეც ვისაუბრებ. მინდინა რომ მთელი კარიერის მანძილზე თუ გინდა რომ კარიერულად ვიყოთ წარმატებულები და ფეხი ავუწყოთ განვითარებას, თუ არა და მაშინ ვიქნებით ერთ დონეზე ვიქნებით iOS დეველოპერები და ვიქნებით შესაბამისი დონის რა ჯაფასაც ჩავდეთ ამ საქმეში რეალურად. გამარჯობა. ანუ აინტერესებს პროგრამირების ენა Java თუ არის საჭირო ამ პროფესიისთვის? არა, Java არის Android development-ის პირველში მადლობა კითხვისთვის. Java არის Android development-ისთვის განკუთვნილი პროგრამირების ენა და არა მხოლოდ, მაგრამ iOS development-ზე მხოლოდ არის Swift და Objective-C. არსებობს ასე ვთქვათ cross platforms ასე ეძახიან, მაგრამ native development-ზე გვაქვს ჩვენ საუბარი და native iOS development-ი ხდება Swift-ზე და Objective-C-ზე. ნუ ეს წარსულს. ანუ ცოდნა Java-ს ცოდნა და ზოგადად გააზრებული თუ არის ობიექტ ორიენტირებული პროგრამირება, გაცილებით დიდი ნაბიჯია გადადგმული უკვე მომავალში რო გახდეთ iOS developer. იმიტომ რომ რეალურად აზროვნება ის სკილები, რაც ვისაუბრებ ჩვენ ამაზე შემდეგ ეტაპებზე, ასე ვთქვათ, რაც ჭირდება ზოგადად დეველოპერს, უკვე თუ გამომუშავებულია, უფრო ჩქარა მოხდება ათვისება და Java ვიცი და შესაბამისად iOS-ი აღარ გამომივიდა, რომ ეს მაქვს ნასწავლი, ეს არ მიმაჩნია მე მაგალითად გადამწყვეტ ფაქტორად.